წლის პოზიტივი გახდა. ვინ თუ არა დაბადა, როგორი ამბიციური გახდა ეს საქართველოს უყვარს ეს ადამიანი, იმიტომ რომ არის ძალიან პოზიტიური. გამორჩეული ფრაზებია, გატაცებულია თამაზას ფრაზები და ისეთ რაღაცას ამბობს ექსპრონტად, რომ აი ყველას ახალისებს და ფიქრობს, საიდან მოიგონა ეს? ესე ნერვიულობ. ელვა გადატანილი ხფოსავით მიყურები. თავარი ამბავი რა არის? იცი თამაზა ყოველ შემ შესვლაზე რაღაცა რეპლიკას აკეთებს და მერე ამით აგრძელებს ამ ხუმრობას. კი, ალენდერი. მე პირადად ძალიან მომწონს. ეს არ ყავს ნაზღაიძე, ნაზღაიძე. ჩაო ბაბინოს ბაუჩაო. დღეს მე წაუძღები დღევანდელ ჩელენჯს. აბა რა, მაშინ როგორ? ალენ დელონის ადგილს იკავებს ბრედ პიტი. რო შემოვიდე ხო გითხარი? როგორი მოხარშული? როგორ თქვი? მოხარშული ტყავი გაცეა მე თითი არ გეტყობა. მოხარშული ტყავი არ გაცეა. მე და თითი ეტყობათ ხოლმე. რადგან ეს დიუბორის გრძნობა მაქვს, კარგად ხართ პოზიტიურად ადამიანებს ვსავსებ, ხშირად მეუბნები ხოლმე რაღაცა მომიყევი. და ვერ ვუყვები და გონიათ რომ ხარ რაღაცა რატომ ვერ ვუყვები. ანუ შეკვეთით ვერ ყვები. ვერ, ანუ გარემო უნდა იყოს ისეთი, რომ ისეთი კომენტარი გავაკეთო, რომელიც მე სადაც ილოს გამოდის ხოლმე. ჩემს მიმართ აგორებული ჰეითი, რომელიც მაგალითად ჩემს ოჯახის წევრებს, ჩემს მეგობრებს ძალიან აღელვებს და ძალიან ბევრი შეტყვინება შემომდის, მაგრამ ეს უფრო პლუსი იქნება ამ პროექტში, ჩემი ვიდრე მინუსი. ერთი ფაქტორი არის, რაც მე ძალიან ხეს მიშლის ხოლმე, როცა ვარ ამბიციური რაღაცის მიმართ, საქმე უფრო არ გამომდის, რაც უფრო აი ესე არ მაინტერესებს და მიყვები დინებას, უფრო კარგად გამონდის ყველაფერი. ხილათი ყავი კონსტა ისეთი თვალით გიყურებს იქით. ჩემი მონაწილეობა უკვე ჩემთვის მოგება. ზოდიაქოთი ვინ ხარ? ზოდიაქოთი ვარ თევზი. სამი წელი ველოდებოდი ამ წელს, მინდა ვთქვა, რომ ანუ წინა სამი წელი ქონდა ძალიან ცუდი პერიოდი და ვიცოდი, რომ ეს 2022 წელი ჩემთვის იქნება მეორე ნახევარი, უფრო მომგებიან და ესე აგიხდეს ყველაფერი. კარიერული გამვითარების კუთხით შეიძლება კონდეს ძალიან საინტერესო შემოთავაზება 23-ში. შენ რო არ ელოდები ისე უცებ. ზოგიერთი შენი ოცნების ახდენა შეიძლება მოხდეს მარტის თვეში. და იღო იმზად აკაც. პლუს წელიწადი კარგია ფინანსური კუთხით. ფინანსური გამოჭობის პერსპექტივაში. შეიძლება მიიღო მნიშვნელოვანი ახალი საინტერესო ინფორმაცია. გაიცნო ძალიან საინტერესო ადამიანები, მაგრამ მე აქცია ყურადღება კოლეგებს.